საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით ხომსმეთ პიკის საათს სტუდიაშია დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარი ვანო ჩხიკვაძე, ის გახლავთ ფონდ საზოგადოება საქართველოს ევროინტეგრაციის პროგრამის მენეჯერი. ვანო გამარჯობა, მადლობა ჩვენთან მოსვლისთვის. პირიქით მადლობა. პიკის საათი. აქტუალური დღის წესრიგი, სასარგებლო ინფორმაცია, ახალი ინტერპრეტაციები, აზრთა მრავალფეროვნება. საღამოს პიკის საათი. დავით პაიჭაძესთან ერთად. სამშაბათ დღეებში 17 საათსა და 5 წუთზე. ტალღაზე FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი 2:40-9:92 2:40-9:92 ჩვენი ნომრებია. რადიო 1 უკაცრავად 1TV.gr ჩვენი ინტერნეტ მისამართი გახლავთ, ხოლო რადიო პირველ არხს თქვენ ახლა უსმენთ FM 102.4-ზე, ეს არის ჩვენი სიხშირე რადიოში. კიდევ ერთხელ ნომრები 2:40-9:92 2:40-9:92. მოგესალმებით, საქართველოს ხელისუფლება თავის მთავარ საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტად აცხადებს ევროინტეგრაციას, ევროპულ სტრუქტურებში ინტეგრირებას, მაგრამ ერთი გამოცხადება და მეორე იმის რკვევა თუ როგორ გამოსდის ეს საქართველოს მთავრობას და საქართველოს მთავრობებს. აქამდე საქართველოს მთავრობათა ძალისხმევით ჩვენ გვაქვს პრინციპში თვალსაჩინო შედეგები და ერთი ასეთი თვალსაჩინო და ხელშესახების შედეგი გახლავთ ომიზო მიმოსვლა, რომელიც ამ წელს წამოიწყეს საქართველოს მოქალაქეებმა შენგენის ზონაში შესულ ქვეყნებში. და რა მონაცემებით ჩვენ ხელთა გვაქვს, ის საყოველთაო ცნობილი უბრალოდ გავიმეორებ, დაახლოებით 175,000 მოქალაქე გავიდა და შემოვიდა, გავიდა მაინც შენგენის ზონაში საქართველოდან. შეიძლება ამ 175,000-დან რამდენიმე გავიდა ერთზე მეტად, მაგრამ უშუალოდ სტატისტიკა ასეთია. კი ბატონო, ეს რაც შეეხება მოქალაქეებს, მაგრამ რაც შეეხება სახელმწიფოს, ეს ცალკე სალაპარაკოა, ვფიქრობ. ვანო ჩხიკვაძესთან ჩვენ არაერთხელ გვისაუბრე ამ თემაზე, რამდენიმე თვე არ შევხვედრივართ, იმიტომ რომ მე პირადად უნდა გითხრათ, რომ ვაცლიდი, ასე ვთქვათ, საქართველოს მთავრობას იმ ნაბიჯების გადადგმას, რომელიც ალბათ საჭიროა უვიზო მიმოსვლის უფლების ამოქმედების შემდეგ რაღაცა მომავალი მიზნის მისაღწევად თუ არა, დასანახად მაინც. დასანახად, გამოსაკვეთად, პოლიტიკის შესამუშავებლად და შემდეგ უკვე საზოგადოებისთვის გასაცნობად. დღეს ჩვენ აქვს ხედავთ სწორედ იმიტომ, რომ თქვენთან ერთად მიმართავ რადიოს ფანელებს გავარკვიოთ, რას შვება საქართველო ამ გზაზე, ევროინტეგრაციის გზაზე, რა უნდა მას. თქვენგან მახსოვს ვანო, თუ არასწორად მახსოვს მოდერს ვიხდი, მაგრამ მახსოვს, რომ იქნებ ჯობდეს, რომ ევროინტეგრაცია კი ბატონო ტერმინია, ამას როდესაც წავხვალ, მაგრამ იქნებ ჯობდეს, რომ კაფეოდ გამოითქვას მიზანი საქართველოს გაწევრიანება ევროკავშირში და არა ინტეგრაცია. წევრი ძალიან ცხადი დეფინიცია არის. მოკლედ, წევრია თუ ინტეგრანტია, იგი იქით იყოს, ვილაპარაკოთ იმაზე, რა გააკეთა საქართველოს მთავრობამ 2017 წლის მანძილზე ვიზა-ფრის ამოქმედების შემდეგ, საიმისოთ, რომ ამ გზაზე, ევროპასთან დაახლოების გზაზე, მასში სტრუქტურული და კულტურული და სხვა ტიპის ინტეგრაციის გზაზე, ცოტა წინ მაინც წავსულიყავით. დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. მივესალმებით თქვენს მსმენელს და მაყურებლებს. რაც შეეხება უშუალოდ შეკითხვას, ამ ეტაპზე, ანუ მას მერე რაც ჩვენ მივიღეთ ვიზა ლიბერალიზაცია, ანუ ვიზო მიმოსვლის შესაძლებლობა და ეს მარტის ბოლოს იყო, როგორც გახსოვთ. ამის მერე იყო ძალიან აქტიური საუბარი იმაზე, რომ აი რა უნდა ყოფილიყო შემდეგი. რამოდენიმე მიმართულებით მუშაობდა საქართველოს ხელისუფლება. ერთი, როგორც იცით, ნოემბერში ჩატარდა აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტი, რომელიც ტარდება 2 წელიწადში ერთხელ და ეს არის უმაღლესი დონის ასე ვთქვათ ფორუმი, სადაც ჩადიან და სადაც თავს იყრიან აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის ქვეყნის ლიდერები და ასევე ევროკავშირის ქვეყნების ლიდერები და მუშაობა მიმდინარეობდა იმისკენ, რომ ამ დეკლარაციაში, რომელიც სამიტის შემდგომ იქნა მიღებული, ყოფილიყო ჩანაწერი ევროპულ მისწრაფებებთან დაკავშირებით, საქართველოს ევროპულ მისწრაფებებთან დაკავშირებით და ასევე ყოფილიყო
რაღაცა ირიბი მაინც მინიშნება იმისა, რომ საქართველოს გრძელვადიან პერსპექტივაში აქვს შესაძლებლობა გახდეს ევროკავშირის წევრი სახელმწიფო, ანუ რაღაცა ირიბად ევროპული პერსპექტივის შესახებ. თუმცა ვერ ვიტყვი რომ ეს დეკლარაცია, რომელიც სამიტზე იქნა მიღებული, ამბიციურია. მე ვიტყოდი რომ უშუალოდ სამიტიც ალბათ ჩემი გადმოსახედიდან იყო სამიტისთვის და რაიმე ხელჩასაჭირი შედეგები ამ სამიტიდან სამწუხაროდ და დიდი და მასშტაბური შედეგები არ წამოგვიღია და ამის მერე ალბათ უფრო აქტიურად დადგა საკითხი თუ რა უნდა ყოფილიყო ჩვენი ხედვა და ჩვენი პოლიტიკა, იმიტომ რომ როგორც წესი ახამდე იყო რომ საქართველოს ეკითხებოდა, ოფიციალურად თუ არაოფიციალურად ევროკავშირის ლიდერებს, წევრ ქვეყნებს, რომ აი რა უნდა იყოს შემდეგი, მაგრამ ამ დროს ჩვენ კითხავს ამ ჯერზე? არა, ამას ჩვენ სულ ვეკითხებოდით, მაგრამ მე მისკენ მიყვავს საუბარი, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ნაკლებად ქონდა წარმოდგენა რა უნდა ყოფილიყო შემდეგი, ანუ ჩვენი წარმოდგენა უნდა ჩამოყალიბებულიყო მომავალ ურთიერთობებთან დაკავშირებით და მხოლოდ ამის შემდგომ უნდა გვეკითხა ალბათ თუ გითხავდით ევროკავშირს ან ლიდერებს წევრი ქვეყნების რა უნდა იყოს საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობებში შემდეგ. საქართველოს ეთქვა თუ როგორ ხედავს თვითონ შემდეგ ნაბიჯებს და შემდეგ გამოიკითხა ევროპისგან ის რამდენად მისაღებია ეს დაუშვათ ევროკავშირისკენ თვის. მოგეთ ინიციატივა გამოიჩინა თვითონ. ხო, რა თქმა უნდა, ჩემი აზრით ჩვენ უნდა გავსაზღვრო. არა, ამ ეტაპზე რა არის შემდგომი ნაბიჯი, ამაზე კარგი, ასე ვთქვათ, წლის ბოლოს იყო ძალიან კარგი სურვილი ამ ეტაპზე და პოლიტიკური გადაწყვეტილება, მაგრამ ველოდებით რომ ამას კონკრეტული ნაბიჯები მოყვება და ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება უკავშირდებოდა საგზაო რუკის და დღეს სხვათაშორის პრემიერ-მინისტრმაც გააკეთა განცხადება ამ საკითხზე, საქართველოს ევროკავშირის საგზაო რუკა, ანუ ზუსტად ის უნდა გაიწეროს რა უნდა იყოს შემდგომი ნაბიჯები. და ეს საგზაო რუკა ჯერჯერობით რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია დამუშავების სტადიაზეა და ძალიან ესეთი ზოგადი დოკუმენტია, მაგრამ ძალიან ბევრი რამე არის ალბათ გასავლელი და გასათვალისწინებელი და რამოდენიმე მიმართულებით იქნება ის შეიძლება უნდა იყოს 4 ბლოკისგან, ანუ ამ წუთას როგორც არის წარმოდგენაში. ეს 4 ბლოკი იქნება პირველი ასოცირების ხელშეკრულებით აღებული ვალდებულებების შესრულება, მეორე გახლავთ ასოცირების ხელშეკრულების მიღმა დარჩენილი საკითხების ანუ კანონმდებლობის ჩვენი კანონმდებლობის ჰარმონიზაცია ევროკავშირის კანონმდებლობასთან იმ საკითხებზე, რომელიცაც არ მოიცავს ასოცირების ხელშეკრულება და ესეთი ბევრი ნამდვილად არ არის. მესამე გახლავთ სკრინინგი, ანუ საქართველოს კანონმდებლობის შედარება ევროკავშირის კანონმდებლობასთან და ასე ვთქვათ, დანახვა იმისა თუ რა ეტაპზე ვართ და სად ვართ ახლა ჩვენ და ბოლო გახლავთ ინტეგრაცია ევროკავშირის სხვადასხვა სააგენტოებში. აი ესეთი არის ის პირველი მონახაზი, რომელიც საგარეო საქმეთა მინისტრმა მაშინ ministrობის კანდიდატმა, როცა მთავრობა მტკიცდებოდა და ეხლა უკვე საგარეო საქმეთა მინისტრმა წარმოადგინა საქართველოს პარლამენტში, როცა მათ მიიღეს ნდობა საქართველოს პარლამენტისგან. ლოგიკურად რო გავყვეთ ამ ჩამონათვალს, ახლა რაც თქვენ გაგვეცანით, ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების განხორციელება დილეტანტური თვალსაზრისით სუბთად საქართველოს ხელისუფლების კისერზე არის, ხო? ანუ მან უნდა გააკეთოს ეს ვალდებულებების მისია და არა მაინც და მაინც ევროკავშირთან ურთიერთქმედებით უნდა გადაწყდეს ეს, ხო? ისგენება რომ ეს და ეს ერთი. მეორე პუნქტი მით უმეტეს, ანუ ასოცირების ხელშეკრულების მიღმა თუ რამეა, ანუ თუ რამეა ისეთი კანონმდებლობაში, რაც ასევე მოითხოვს ჰარმონიზებას, ესეც საქართველოს ხელისუფლების გასაკეთებელია. სკრინინგსაც შეეხება, მე ასე წარმოვიდგენია, ვიცნობ რა მეტნაკლებად საერთაშორისო ორგანიზაციების და დონორული ორგანიზაციების პრაქტიკას, ამაზე მათ შეუძლიათ ფულის მიცემა საქართველოს გინამთავრობისთვის, იქნება ეს ევროკავშირის ოფისი, იქნება ეს ევროპის საბჭოს ოფისი, თუ ნებისმიერი სხვა ეს მნიშვნელოვანი საერთაშორისო ორგანიზაციის ოფისი, რომელიც იპოვის ექსპერტებს და ამას გააკეთებენ. მეოთხეთი დავიწყოთ, იმიტომ ძალიან საინტერესო რამეა ეს ინტეგრაცია ევროკავშირის სხვადასხვა სააგენტოებში, თქვით თქვენ და მოდი ვთქვათ, რამდენი ნიმუშად მაინც მოვიყავთ რამდენიმე. კი ბატონო, ერთი ეს არის კი, ერთი ეს არის ჰორიზონტი 2020, რომელიც საშუალებას აძლევს ქართველ მეცნიერებს მიიღოს დაფინანსება ევროკავშირისგან. ეს არის ევროკავშირის დიდი პროგრამა და შესაძლებლობა რომ სხვადასხვა სამეცნიერო პროექტები დაფინანსდეს. მეორე საკითხია ჩვენ, ანუ ადგილზე მეცნიერები რამდენად შეძლებენ რომ კონკურენციაში შევიდნენ სხვა წამყვანი ევროკავშირის ქვეყნების მეცნიერებთან. თუ ჩვენ ამას შევძლებთ, რა თქმა უნდა, ეს გვაძლევს შესაძლებლობას რომ თანხები სხვადასხვა
სამეცნიერო პროექტებისთვის მოვიზიდოთ. მე სხვა პროგრამა და ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით ჩვენ უკვე ინტეგრირებული ვართ, ეს არის Creative Europa, რომელიც არის კულტურული მიმართულებით და აქ თანამშრომლობა, როგორც ვიცით, დაწყებულია, უკვე მეორე წელია, რაც ჩვენ ამ პროგრამაში ვართ ჩართული. მესამე გახლავთ Erasmus-ის პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს სტუდენტებისთვის შესაძლებლობას, რომ წავიდეს და ისწავლონ უცხოეთში. და ამას გარდა არსებობს კიდევ, როგორც უკვე ვთქვი, არაერთი პროგრამა და სააგენტო, რომელიც ჩართვაზეც მიდის საუბარი. მაგალითად, ევროკავშირს აქვს სურსათის უსაფრთხოების სააგენტო, რომელიც პარმაში მდებარეობს, მეტროლოგიის სააგენტო, რომელიც ესპანეთში მდებარეობს და ასე შემდეგ და ანუ ეს როგორც არის ახსნილი და განმარტებული საგარეო საქმეთა სამინისტროს მხრიდან საშუალებას მოგცემს, რომ ნელ-ნელა ეტაპობრივად დაუახლოვდეთ და დაუკავშირდეთ ევროკავშირს და იყოს თანამშრომლობა ევროკავშირის საჯარო მოხელეებსა და საქართველოს საჯარო მოხელეებს შორის. თუმცა ვერ ვიტყვი, რომ აქამდე ეს არ არსებობდა და ეს რაიმე რაღაც ახალი ველოსიპედია, იქიდან გამომდინარე, რომ ასოცირების ხელშეკრულება ითვალისწინებს ერთობლივი ინსტიტუციების მუშაობას. ეს არის ასოცირების საბჭო, ეს არის ასოცირების კომიტეტი, ეს არის ასოცირების ქვეკომიტეტი და ამ დონეზე ინტერაქცია ჩვენს, ანუ საქართველოს საჯარო მოხელეებსა და ევროკავშირის შესაბამის საჯარო მოხელეებს შორის ნამდვილად არსებობს. ანუ იქ რაიმე ისეთი განსაკუთრებული სიახლე ეს ნამდვილად არ გახლავთ, რომ თითქოს ეს არ არსებობს და ეხლა ვიწყებთ ამ ყველაფერს. ანუ ამ მიმართულებით მოქმედების გამოცდილება საქართველოს აქვს. რა თქმა უნდა, ჩვენ როგორც უკვე ვთქვი, რაიმე შედეგი გვაქვს? ჯერჯერობით რამდენადაც ვიცი, Erasmus-ის პროექტი პროგრამა კარგად მუშაობს, შეიძლება ითქვას. ინეს უნივერსიტეტში, მაგალითად, როგორც აკადემიურ პერსონალის, ისე სტუდენტების წიაღში ნახავ ბევრ ადამიანს, ვინც ამ პროგრამით წავიდა, ისწავლა პოსტდოქტორალურ. კი, ძალიან ისეთი აქტიურად ვიყენებ ჩვენ მაგას აღმოსავლეთ პარტნიორობის პროექტებშიც კი მოწინავეები ვართ, პროგრამებში ქვეყნებშიც კი, იგივე ითქვის ტემპუსთან დაკავშირებით, რომლებიც უმაღლეს სასწავლებლებს ეხმარება ზუსტად სხვადასხვა მიმართულებით. ჰორიზონტი 2020 რაც შეეხება ამ კუთხით სიმართლე გითხრათ, გულწრფელად მე ნამდვილად არ მაქვს ინფორმაცია და საინტერესო იქნება რა შესაძლებლობებს როგორ ვიყენებთ იმ შესაძლებლობებს რაც ჩვენ გაგვაჩნია. მაგრამ ეს არის სამუშაო განათლების სამინისტროსი, თუ ეს არის სამუშაო უნივერსიტეტების, სამეცნიერო ცენტრების? ტემპუს რაც შეეხება, ძირითადად თუ ტემპუსზე მეკითხებით, ტემპუს რაც შეეხება, ეს რა თქმა უნდა ძირითადად უნივერსიტეტების არის და ჩვენი უნივერსიტეტები ჩართული არიან ძალიან აქტიურად, იგივე თქვენ ილია უნი ახსენეთ და ისინი მონაწილეობენ, ჩართულები არიან ამ რამოდენიმე პროექტში, სადაც სხვადასხვა ევროკავშირის უნივერსიტეტები არიან ასევე კონსორციუმში, ისევე როგორც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, მაგალითად მათ ერთ-ერთი პროგრამა რაც შექმნეს, ეს იყო მიგრაციის კვლევების ცენტრი და მიგრაციის პროგრამა, რომელშიც ჩართული იყო გერმანიის, ესპანეთის, ავსტრიის უმაღლესი სასწავლებლები, ანუ ამ კუთხით ჩვენ მე ვერ ვიტყვი, რომ ნამდვილად რაღაცა უკანონოა ჩამოშენილი. როდესაც აი ეს ხედვა თუ განზრახულობები წარმოადგინა თქვენ წინაშე საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს პარლამენტის წინაშე იყო. პარლამენტის წინაშე. ხო. ну პარლამენტის წინაშე წარდგენა ნიშნავს ყველა ჩვენგანის წინაშე წარდგენასაც ხო? ჩვენი წარმომადგენლები არიან იქ. კი ბატონო, პარლამენტის წინაშე ის წინაშე ძალა ანგარიშვალდებულია მთავრობა. გრაფიკი ამათ შესრულების ახალდა ამასთან? არა, გრაფიკი არ არსებობს, ეს არის ერთადერთი ინფორმაცია, რაც ჩვენ გაგვაჩნია. და ამ კუთხით ძალიან ებოდიში. ეს პუნქტები რაც თქვენ ჩამოთვალეთ, მან ის თქვენ კომპაქტურად მოგვაწოდეთ ინფორმაცია, მაგრამ იქ ეს ახალი დოკუმენტი იყო ადგილზე. არა, ჯერჯერობით დოკუმენტი არ არის შექმნილი, მაგას ვამბობ. ანუ ამ წუთას ეს არის უფრო მონახაზი სახე აქვს ამ ყველაფერს, იდეის. რამდენი ხაზი რამდენი თუ ეხაზავდნენ ამას, ხომალიც. ვერ გეტყვით, მაგრამ ის თემა რო ეს ამ წინ არ ქონდათ ეს მაშინ. კი ბატონო, მე გეტყვი, შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ, ანუ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები და შემიძლია ჩამოთვალო ორგანიზაციები ამ საკითხის და დღის წესრიგში ვაყენებდით და მოუწოდებდით ხელისუფლებას, რომ ეს ყველაფერი შეემუშავებინა ჯერ კიდე ერთი წლის წინ. ზუსტად შემიძლია გითხრათ, ნოემბერში იყო შეხვედრები, რაც შორის საგარეო საქმეთა მინისტრთანაც, მათ შორის სახელმწიფო მინისტრის აპარატთან, ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში და ჩვენი პოზიცია იყო, რომ ჩვენ გაგვეწერა რაღაცა სამოქმედო გეგმა, რის საფუძველზეც, ანუ რაღაც საშინაო დავალება. რა პასუხს იღებდით?
პასუხი იყო ის, რომ ხო, ერთი იყო, რომ ჯერ ადრია, მეორე იყო, რომ აი მოდით ახლა ვიზა ლიბერალიზაციაზე მუშაობთ ჩვენ და ყველაფერს. ვიზა ლიბერალიზაცია გასაგები იყო, რომ ვიღებდით. კი, რა თქმა უნდა, გასაგები იყო და ნუ ეს დროის ამბავი იყო, არ იქნებოდა ხვალ იქნებოდა ზეგ და აი ეს იყო ის საკითხი, რაზეც ჩვენ ანუ არაერთხელ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს ვისაუბრია და ნუ მათი პოზიცია იყო, რომ აი ჯერ ნუ ვიზავთ ამას, მოდი დავიცადოთ და ნუ ეხლა კარგია, რომ რა თქმა უნდა ეს გაცხადდა და გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ ეს უნდა შეიქმნას მიღებულია, მაგრამ ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია, აი თქვენ რაც იკითხეთ ვადებთან დაკავშირებით, ეს უშუალოდ იმ დოკუმენტში უნდა ჩაიწეროს. ეს ნორმალური ტემპია ქვეყნისთვის, როგორ ფიქრობთ? არა, რა თქმა უნდა, ტემპის. თუ გადავხედავთ სხვა ქვეყნებს, რომელთაც მსგავსი გზა გაიარეს ევროკავშირისკენ, აი ეს ტემპი რო თქვა, დაგჭირდეს რაღაცა 9 თვე განზრახულობის წარმოსადგენად, როგორ არა, ტემპი რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ ტემპის მომატება ნამდვილად შეიძლება ყოველ შემთხვევაში ტემპის თვალსაზრისით ნამდვილად არ გვაქვს კმაყოფილების უფლება, რა თქმა რომ ეხლა ამ გადაწყვეტილების მიღება ბევრად უფრო ადრე შეიძლებოდა ჩემი განმსახედით. ვიკა დოლიძის გათავისუფლება და სამინისტროს გაუქმება ხوارი ქონია ამაზე გავლენა? არა, მე ვფიქრობ არა, იქიდან გამომდინარე, რომ ეს რაღაცა იდეა მწიფდებოდა საკმაოდ დიდი ხნის მანძილზე, რაღაც საკითხები, რაც არის მანდ, აი მაგალითად ეს 4 ნაწილისგან შედგება, მეთქი რო გითხარით, აი მაგალითად ერთ-ერთი ნაწილი, რომელიც უკავშირდება ბოლო ნაწილი ამ სააგენტოებთან და პროგრამებთან, ხო, და თანამშრომლობა და პროგრამების გამოყენება იყო თუ გახსოვთ თქვენ ან სვენელს თუ ახსოვს იანვარში საგარეო საქმეთა სამინისტრომ წარმოადგინა 6 პუნქტიანი გეგმა თუ როგორ ხედავდა ის საქართველოს შემდგომ ნაბიჯებს ევროკავშირში ინტეგრაციის თვალსაზრისით. ერთ-ერთი ზუსტად იმეორებს დიდწილად იმას, რაც წეგან მე ვთქვი, ანუ რაღაც მონახაზი და ფიქრი ამაზე იყო, მაგრამ მას არ ერქვა ის სახელი, რაც ქვია დღეს, საგზაო რუკა. და ამის შესახებ არაერთხელ განაცხადა საგარეო საქმეთა მინისტრმა, განაცხადა ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარემ და ასევე განაცხადა დღეს, როგორც გითხარით, პრემიერ-მინისტრმა. საგზაო რუკა, ანუ გზამკვლევი, როგორც მახსოვს ეს თავის დროზე, მეგონი შეერთებული შტატების შემოტანილი ტერმინი არის, ოღონდ არ მახსოვს რასთან დაკავშირებით გამოიყენეს ნულოვან წლებში პირველად კი. თუ არ ვცდები, ეს იყო მეგონი შუა აღმოსავლეთისთვის შეთავაზებული სტრატეგია მშვიდობის მისაღწევად, მაგასთან დიდი მნიშვნელობა არ აქვს. გზამკვლევი, ანუ საგზაო რუკა გულისხმობს, რომ რაღაც დანიშნულების წერტილამდე უნდა მიიღოს. ბოლო წერტილი არის, ბოლო გაჩერება არსებობს. და ამის ბოლო გაჩერება არის ევროკავშირში გაწევრიანება. იცით რა არის, სხვათა შორის თუ ნახავთ, აი იგივე გავაანალიზებთ გამოსვლებს, რომ და დღესაც იგივე პრემიერ-მინისტრის გამოსვლასაც დღეს უფრო ხშირად ხდება მათ გამონათქვამებში, მათ სიტყვებში, ნუ ფრთხილად, მაგრამ მაინც ნათქვამი, რომ საქართველოს საბოლოო მიზანი არის ევროკავშირში გაწევრიანება. აქედან გამომდინარე, თუ ამას დავეყრდნობით, ეს ნიშნავს იმას, რომ ამ საგზაო რუკის საბოლოო დანიშნულება უნდა იყოს ზუსტად გაწევრიანება. იქედან გამომდინარე, როგორც თქვენ თქვით და დაიწყეთ თქვენი გადაცემა, ინტეგრაცია შეიძლება გაგრძელდეს უსასრულოდ და მას არ აქვს ბოლო. ინტეგრირება შეიძლება იყოს, ანუ და აქილევსის ფავსად. კი ბატონო. ეს თეშინალ ბერძნებს მანკიერი უსასრულობის. იმიტომ ეგ იგავი შექმნილი. კარგი 241-92-242-92 ჩვენი ნომრებია. არჩი გაიზიარებ თუ არა ჩემს არა შეკითხვას ამედ დაკვირვებას, რომ ამ თვეების მანძილზე გულისხმობ თვეებს, რომელთაც გაიარეს უიზომეოსის სამოქმედების შემდეგ, ევროინტეგრაციული პრობლემატიკა დაიჩრდილა, ეს აღარ იყო აქტუალური და არც მედიას, არც პოლიტიკოსებს, არც სახელმწიფო მოხელეებს, არც ერთი რანგის დიდი ძალისხმევა არ გაუღიათ ამის აქტუალიზაციისას. მეორე მხრივ, ალბათ იმიტომაც, რომ რაიმე ესეთი საბაბი სამისოთ არც ქონია, რა. მოკლედ რა მინდა ვეკითხო. თქვენი აზრით ვისი მხრივ შეხსენება, შეჯანჯღარება, ასე სახელოსო ჩამოკაჩვა იქნება ეფექტიანი საიმისოთ, რომ საქართველოს მთავრობა ცოტა უფრო დინამიური გახდეს ამ მიმართულებით. იცით რა არის, ამ შემთხვევაში ცოტა არ იყოს რაღაცა მოჯადოებულ წრეზე წავედით და ახსნი ახლა რას გულისხმობ. ჩვენ ანუ ამ შემთხვევაში როგორც იცით, სამოქალაქო საზოგადოება და ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციები, ფონდის პარტნიორი ორგანიზაციები ვაკვირდებით ასოცირების ხელშეკრულების შესრულების პროცესს და აი ხა უახლოეს პერიოდში ვაპირებთ რომ გამოვაქვეყნოთ პირველი დოკუმენტები თუ სად არის სად ხედავთ წინსვლას და სად ხედავთ რაღაცა გარკვეულ ხარვეზებს.
და როცა ჩვენ ჩავდივართ და ჩავდიოდით და უშუალოდ იგივე ბრიუსელში და ან სხვა დედაქალაქებში და ვეუბნებოდით იმ პრობლემებზე, რაც არის საქართველოში, თქვათ იგივე დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმის შექმნა, რომელიც დიდი ხანია ვალდებულება აღებული გვაქვს და ჭეიჟობით ვერ შევასრულეთ. თუ თანასწორობის კუთხით არსებული პრობლემები, თუ მართლმსაჯულების რეფორმის ახალი ტალღები და დაჩქარება, ჩვენ ხშირად გვსმენია ესეთ პასუხი, რომ აი თქვენ არაფერი არ გაქვთ საწუწუნო, იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ ხართ მოწინავე აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებს შორის. როცა ჩვენ ბრუნდებოდით საქართველოში, როცა ეს საკითხი დაგვიყენებია, ჩვენ გვსმენია კონტრარგუმენტი, რომ აი რატომ წუწუნებთ, ხო ხედავთ, რომ ჩვენ როგორ გვაქებს ევროკავშირი, ხო? იგივე თუ, ანუ როგორც იცით, ასოცირების ხელშეკრულების შესრულების მონიტორინგს ასევე ახორციელებს ევროკავშირის მხარეც და ყოველწლიურად აქვეყნებს ანგარიშს. როგორ შესრულდა, რა შესრულდა ასოცირების ხელშეკრულების კუთხით. ეხლა ორი ანგარიშია ამ დრომდე გამოქვეყნებული და წინა ანგარიში იყო ბევრად მშრალი, იყო უფრო რაღაცა სადღეგრძელოს დონეზე მე ვიტყოდი, ევროკავშირის მიერ მომზადებული, ხოლო ეს ანგარიში ნაკლებად ფაქტობრივი და ნაკლებად ასე ვთქვათ წინა ანგარიში როდის დაიწერა? წინა დაიწერა 16-ის ბოლოს კი დეკემბერში. და ეხლა რომელიც გამოქვეყნდა იქ არის ძალიან ნათლად ჩამოთვლილი ის ხარვეზები, რაც ჩვენ გაგვაჩნია და რა პრობლემებიც არის. ანუ ევროკავშირმა ამაზე ცოტა არ იყოს ხმა, აი მაგალითად ეს ეხება ბავშვთა უფლებებს, მაგალითად ეს ეხება იგივე მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ კანონს, რომელიც გაჭედილია, მაგალითად ეს ეხება ანტიდისკრიმინაციულ კანონში შესატან ცვლილებებს, რომელიც ცვლილებათა პაკეტი ჯერ კიდევ 2015 წლის აპრილიდან არის პარლამენტში. ხინა გამომდინარე აქამდე ყოველთვის ესე იყო, რომ რაღაცა როგორც გითხარით, ეს მოჯადოებული წრე იყო. თუ რამეს იტყოდი, გეუბნებოდნენ, რომ რატომ წუწუნებთ, შეხედეთ თქვენ სამეზობლოში რა სიტუაციაა და შედარება იხდებოდა ჩვენ მაგის პასუხი. საქართველოს ოფიციალურად, როგორც მე ვიცი, ნუ ეხლა რა თქმა უნდა ეს რაღაცა კმაყოფილების შეგრძნება სტოვებდა, ცხადია ხელისუფლებისთვის, მაგრამ მე ვფიქრობ რაღაცა როგორ არის ქართულად ბენჩმარკი, ანუ რაღაცა ზღუდე ნიშნული და ნიშნულზეც და ვისთანაც გვადარებენ, მე ვფიქრობ ამას თამასა კი ნამდვილად მე ვფიქრობ არ გვაძლევს ბედნიერების და კმაყოფილების საშუალებას. ამას გარდა ევროკავშირის მეორე პრობლემა იყო ის, რომ რაღაცა რატომ დავიკარგეთ ჩვენ იყო ის, რომ საქართველოს როგორც იცით, ცდილობს რომ არ იყოს რაღაცა პროაქტიული და იყოს რაღაცა უფრო შვიდი პოლიტიკა ქონდეს, როცა საქმე ეხება ევროკავშირში ინტეგრაციას. ძალიან გაიწელა და გაიჭედა ასოცირების დღის წესრიგის მოლაპარაკების პროცესი, რომელმაც დაახლოებით წელიწად ნახევარი წაიღო და ეგრას ნიშნავს. ასოცირების დღის წესრიგი, ანუ თუ ავიღებთ, მოდი ესე ვთქვათ, სამი შრე არის. პირველი არის ასოცირების ხელშეკრულება, სადაც არის ზოგადად უფრო მე ვიტყოდი, მაგალითად პოლიტიკურ ნაწილში უფრო ზოგადად არის საკითხები განხილული, რა უნდა გააკეთოს საქართველოს, ვაჭრობის ნაწილში ბევრად უფრო კონკრეტულია და ზუსტად არის მითითებული რა დირექტივები და რა რეგულაციებთან უნდა მოახდინოს ჩვენი კანონმდებლობის ჰარმონიზება. მერე არის ასოცირების დღის წესრიგი, სადაც უფრო დეტალურად არის შედარებით რა უნდა გაკეთდეს იგივე პოლიტიკურ ნაწილში და მერე უკვე ამას მოყვება სამოქმედო გეგმა ყოველწლიური, რომელსაც აქამდე იღებდა სახელმწიფო მინისტრის აპარატი ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში, ის აკეთებდა კოორდინაციას ამ დოკუმენტის შემუშავების და იქ უფრო კონკრეტულად ეწერა ვინ რომელი უწყება, როდის, რა პერიოდში, რა ნაბიჯებს დგამდა იმისთვის, რომ შეგვესრულებინა ის რაც გქონდა აღებული. ნუ ეს იყო შევადარო რაღაცა. კალენდარიც იყო? კი, რა თქმა უნდა, კალენდარიც იყო, კვარტალურად იყო ჩაშლილი. ან ბოლო სამოქმედო გეგმაში ყოველ კვარტალში ვიცოდით ვინ რომელ ბიუროკრატიული ბჭყალებში კითხვა არ მინდა გამომეცვა. ვინმე უყურებდა, ამოწმებდა ამას, წერდა ვინმე გულისხმობთ საქართველოს მხარეს. საქართველოს მხარეს ეს იყო როგორც იცით ჩვენ, ანუ სამოქალაქო საზოგადოება, რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციაზე ალაპარაკი დაახლოებით ამ შემთხვევაში ჩვენი ფონდის მიერ დაორგანიზებული და ასე ვთქვათ ლიდერობით იყო 15 ორგანიზაცია შეერთდა. ასეთი ამ წარმოვიდგინოთ ვანო. რომ 2017 წლის ჩათვლით აი ამ ასოცირების დღის წესრიგით გათვალისწინებული იყო რაღაცა ერთობლიობა, მართალია არამთლიანი, არამედ ნაწილი იქ გათვალისწინებული ვალდებულებებისა უნდა შესრულებულიყო, ხო? სამივე მიმართულებით. და რა მოხდება თუ არ შევასრულდა ეს? არა, პირიქით, რა მოხდებოდა რომ შესრულებულიყო მთლიანად ყველაფერი რა. ხო? იცით რა არის? შესრულდა კი ყველაფერი. არა, ყველაფერი არ შესრულებულა ნამდვილად. თქვენ რომ კალენდარი არსებობდა და ცნობილია 2017 წლამდე ვინ რა უნდა გააკეთოს და როდის? ხო, მაშინ მე ვფიქრობ, რომ ძალიან იოლი სამონიტორინგოა. ძალიან იოლი არა, მაგრამ ამის მონიტორინგი შეიძლება და შეიძლება
იმსჯელო იმაზე საქართველოს მთავრობა წარმატებულია, ნაწილობრივ წარმატებულია თუ წარუმატებელია ამ სფეროში. 2017 კი არა, 2030 წლამდე ასოცირებით ხელშეკრულებით აბსოლუტურად ყველაფერი არის გაწერილი. თუ ვინმეს ან თქვენ ან მსმენელს დააინტერესებს რომელ წელს რა გვაქვს შესასრულებელი, არსებობს ესეთი ვებ პორტალი, რომელიც ფონდმა შექმნა და რომელთაც პარლამენტთან ერთად მართვაში გვაქვს გადაცემული. ეს არის 3w.AA, ანუ AA.ge. ანუ გე. აი აქ აბსოლუტურად ყველაფერი ფილტრაცია აქვს რამოდენიმე დონის, ქართულ ენაზეა. რამოდენიმე დონის და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ რეალურად როდის, რა პერიოდში, რომელ წელს რა გვაქვს შესასრულებელი. უბრალოდ ის დირექტივები და რეგულაციები, რომლებიც არის ჩადებული სამწუხაროდ ჯერჯერობით არის მხოლოდ ინგლისურად. საკანონმდებლო მაცნემ უნდა უზრუნველყოს მისი თარგმანი და სრულად ბოლო ინფორმაცია რაც ჩვენ მოვიძიეთ, ეს თანთარგმნი არ არის. მიუხედავად იმისა, რომ ასოცირების ხელშეკრულება საჯაროა 2014 წლიდან. ანუ მაგრამ ზოგადად თემატურად რა თემებზე როდის რა გვაქვს შესასრულებელი, ეს შეგიძლიათ ამ ვებ პორტალის საშუალებით იხილოთ. აქედან გამომდინარე, ინგლისურად არის დარჩენილი? ინგლისურად არის უშუალოდ დირექტივები და რეგულაციები, რომლებთანაც უნდა მოხდეს ჩვენი კანონმდებლობის ჰარმონიზება, მაგრამ თემატურად რა უნდა მაგალითად მანქანების ტექნიკური დათვალიერება, ხო? შეგიძლიათ ნახოთ ტრანსპორტზე რა გვაქვს შესაძლებელი. დაბეგრა ვეტერინარია, თანამშრომლობა, აუდიოვიზუალურს და მომხმარებელთა პოლიტიკა, მცენარეთა დაცვა, ენერგეტიკა, უამრავი რამე. და მანდ არის გვერდზე წლების მიხედვით შეგიძლიათ წლების მიხედვით ასე ვთქვათ ფილტრი ჩაურთოთ და წლების მიხედვით გაფილტროთ რომელ წელს რა გვაქვს შესაძლებელი. აქედან გამომდინარე ის რომ 2017 კი არა ხო გეუბნებით 2030-მდე ვიცით რა გვაქვს როდის რა გვაქვს შესაძლებელი. ჟურნალისტმა უნდა ვაღიარო რომ ეს არის ხელიდან გაშვებული ჯერჯერობით შესაძლებლობა ძალიან დამწროლებით მოთხოვო მთავრობას პასუხი ნიშნის მოგების რაღაც რაღაცების გარეშე. უბრალოდ ცნობის მოყარეობის შენი ცნობის მოყარეობა აქციო ესეთ საბუთიან კითხვებად, არგუმენტირებულ კითხვებად და მოთხოვო პასუხი იმაზე, რაც გააკეთა ან ვერ გააკეთა. იდეა ზუსტად ეგ იყო ამისი, როცა ჩვენ გავაკეთეთ ეს და ძალიან დიდი შრომა ჩაიდო, ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ ზუსტად მომხდარი იყო რაღაცა ერთგვარი თვალის მიდევნება წლების მიხედვით, როდის რა გვაქვს გაკეთებული. აი მაგალითად, მან თუ შეხვალთ, ნახავთ თქვენ, რომ ერთ-ერთი რაც გვაქვს შესასრულებელი არის არ შეიძლება გაიღვიმოს ვინმეს ლიფტების უსაფრთხოების შესახებ ლიფტები? დიახ, საქართველოს კანონმდებლობის ჰარმონიზება. კენ გამომდინარე ეს ძალიან ისეთი საკითხია, მაგრამ ყოველდღიური ცხოვრება არის ჩვენი და ეს არის ასოცირებით აღებული ვალდებულება. ისეთია რომ გაგეღიმება ჯერ და მე რომ გაგახსენდება ლიფტი რამჯერ ფუჭდება და რამჯერ გაჭედილ ხარ. რას უნდა ვაკმაყოფილებდეთ, ზუსტად აი მან წერი. ანუ აი ესეთი ძალიან ყოფილი დონეზე არის ეს შეთანხმება, მოიცავს ესეთ საკითხებს, როგორიც არის ეს და აი ამ კუთხით უკვე ჩვენ შესრულებული უნდა გქონდეს, არ ჰარმონიზებული უნდა გქონდეს და როგორც ამბობენ გვაქვს კიდევაც, მაგრამ რა თქმა უნდა გადასამოწმებელია ეს საკითხი ჩვენი კანონმდებლობა. ვანო მე მესმის თქვენ ბრძანდებით ორგანიზაციიდან, რომელიც საქართველოს ხელისუფლებას უფრო პარტნიორობას, კონსულტირებას უწევს ამ შემთხვევაში, ან ყოველ შემთხვევაში ის ქვეყანას და ხელისუფლებას გულშემატკივრებს იყოს წარმატებული ამ გზაზე. ამიტომაც თქვენგან წავი კრიტიკის მოსმენა არ გამოვა ვთქვათ. ex officio არ გამოვა. ამასთან ეს არნიშნავს რომ მე მაინც წავი კრიტიკას ვეძებ, უბრალოდ მაინტერესებს შესაძლებელი არის თუ არა და თუ თქვენ გინდათ ნუ გააკრიტიკეთ, არ არის პრობლემა, მაგრამ შესაძლებელი თუ არის თუ არა საქართველოს ხელისუფლების სერიოზული არგუმენტირებული კრიტიკა მისი ევროინტეგრაციის პოლიტიკის გამო. იმ ნაწილში ჩვენ ნამდვილად ფონდი ნამდვილად არ აკლებს ხელისუფლებას კრიტიკას და რავი ჩვენს მიერ მომზადებული ჩვენი პარტნიორების მიერ მომზადებული დოკუმენტები რაც შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე ნახოთ საკმაოდ კრიტიკულია მე ვიტყოდი. რა თქმა უნდა მე ვფიქრობ და მე სულ ვიმეორებდი რომ აღიქვამენ ამას უპასუხებენ ამას კრიტიკას როგორც წესი ამაზე პასუხები ნამდვილად არის. ხო, ნუ საქმეს რაც შეეხება ამ კუთხით ყოველ შემთხვევაში პოლიტიკის დოკუმენტები, რომლებიც აი ამ 3 წლის მანძილზე ჩვენს მიერ იქნა მომზადებული, გარკვეული შედეგები ვხედავთ ამ კუთხით. იგივე ვთქვათ, ქალთა უფლებების კუთხით რაც შეეხება ადრეულ ქორწინებას, ეს თუ გახსოვთ იყო სერიოზული პრობლემა და ამაზე იყო მიმართული პოლიტიკის დოკუმენტები, რომელსაც ჩვენ მომზადებდნენ, ჩვენი პარტნიორები მომზადებდნენ. და ამაზე ხელისუფლების პოზიცია იყო ის, რომ მათ შეცვალეს კანონმდებლობა კონკრეტულად, აი კონკრეტული საკითხი რო გითხრათ ამ მიმართულებით. თუმცა არის საკითხები, რომლებიც სამწუხაროდ
ხშირ შემთხვევაში აი ძვრა არა აქვს შეიძლება ითქვას ან ძალიან ნელი ნაბიჯით მიდის აი მაგალითად ეს არის შრომის უფლებები და დღესაც თუ ნახავდით ფატალურად დამთავრდა სამწუხაროდ ეს შემთხვევა რომელიც ქუთაისში მოხდა როდესაც ორი მუშა ჩამოვარდა სამშენებლო ობიექტიდან და გარდაიცვალა ხო აი ამ კუთხით და ეს არის ვალდებულება რომელიც ევროკავშირში უბედურ შემთხვევაში და კაცული პასუხს არ მოწევს ძალიან მაღალი არის სხვადასხვა ციფრები ეხლა რამდენადაც ვიცი პარლამენტში არის შესული ახალი რაუნდებობა შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონ პროექტი უпроსორად და მასზე მიდის მსჯელობა და იმედია რომ რაღაცნაირად მიეხედება ამ საკითხს იქიდან გამომდინარე რომ უკვე ასეულობით ადამიანი არის დაღუპული სამწუხაროდ ამ სამშენებლო ობიექტებში ან დაინვალიდებული კი ბატონო ან დიახ ნამდვილად იქიდან გამომდინარე მე ვერ ვიტყვი რომ ანუ ყველგან წარმატებაა მიუხედავად იმისა რომ ჩვენი კრიტიკისა და ამ კუთხით ნამდვილად როგორც თქვი არის დოკუმენტები სადაც ძალიან ღია არის კრიტიკა მაგრამ არის სფეროები სადაც ვხედავთ რაღაც ნაბიჯებს გადადგმულს იგივე ბავშვთა უფლებების კუთხით გარკვეული გაუმჯობესება არის მაგრამ არის საკითხები სადაც ტემპი რა თქვენ წეგან ტემპი ახსენეთ ძალიან დაბალია იმ 4 პუნქტს რო დაუბრუნდეთ ხომ ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრ ვალდებულებებს ასოცირების ხელშეკრულების მიღმა საქართველოს კანონმდებლობის ჰარმონიზაციას ევროპულთან და სკრინინგს კანონმდებლობის ანუ მის შესწავლას და შედარებას ევროპულ კანონმდებლობასთან ეს ნიშნავს რომ რაკითხა კანონმდებლობა ეხება უკვლებლივ ყველა იმ სფეროს რომელსაც თავისი კურატორი სამინისტრო ყავს ქვეყანაში მაშინ ეს არის საკმაოდ სერიოზული შიდა პოლიტიკური საკითხი სკრინინგს გულისხმობთ ხო სკრინინგის და პრინციპში ისინიც დანარჩენებიც იმიტომ რომ ის თუნდაც თქვენ თქვით რომ კი ცოტაა ეს ასოცირების ხელშეკრულების მიღმა კანონმდებლობის ჰარმონიზაციას არ არის ძალიან დიდი მოცულობის დაახლოებით 30%-ია უხეშად რო ვთქვა ხო მაგრამ ეს 30% ხო არ არის თავმოყრილი მაგალითად იუსტიციის სამინისტროს სამოქმედო არეალში ხო ბევრი სხვადასხვა სამინისტროს და აი ამას ვინ უნდა გაუწყვეს კარგი შეკითხვაა და მე ვფიქრობ ეს არის ის შეკითხვა რომელიც აი როცა დაიწყება მუშაობა ზუსტად ამ საგზაო რუკასთან დაკავშირებით ზუსტად მან უნდა გაიწეროს ვინ რაზე არის პასუხისმგებელი და რა ვადებში თუ ნახავთ ჩვენ დასავლეთ ბალკანეთის გამოცდილებას რომლებმაც ეს გააკეთეს ანუ ეს აი მე ახალს არ ვთავაზობ ჩვენ და არ ვიგონებთ და აქაც ამ სკრინინგთან დაკავშირებით არ არის აი მე სიახლე ეს არის გზა რომელიც გარკვეულწილად გაიარა დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებად და რას გულისხმობ როცა ქვეყანა აკეთებს განაცხადს ხორვატია, სლოვენია, მაგრამ გადის ეხლა უფრო თანამედროვე ახალი გამოცდილება გახლავთ ალბანეთი, მაკედონია, ბოსნია და ჰერცეგოვინა, მონტენეგრო და სერბეთი. და ეს არის გზა, რომელსაც ისინი გადიან და რას გულისხმობ, როცა ქვეყანა აკეთებს განაცხადს ევროკავშირში გაწევრიანებაზე, რამოდენიმე ეტაპი არის, ან ამის გახდება წევრი და ერთ-ერთი გახლავთ ზუსტად დიდი კითხვარი მიეცემა მას ევროკავშირის მხრიდან, რომელიც მოიცავს აბსოლუტურად ყველაფერს, რაზეც მოლაპარაკებები უნდა გაიმართოს გაწევრიანების და ამ კითხვებზე პასუხი უნდა გასცეს ამ სახელმწიფო მაგალითად რა მდგომარეობა არის სასამართლო დამოუკიდებლობის თვალსაზრისით. ან მაგალითად რა რაოდენობის, ახაც შეიძლება გაგიღიმოთ, მაგრამ მაგალითად რა რაოდენობის ნარჩენები გამოიმუშავებს ქვეყანაში და როგორ ხდება მათი სეგრეგაცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, სად ხდება მათი გადატანა, ტრანსპორტირება და ასე. ანუ ძალიან ესეთი ყოფილი საკითხებია. ამაზე ანუ ამ სკრინინგთან დაკავშირებით მაგალითად თუ ავიღეთ მაკედონიის მაგალითს თუ სწორად მახსოვს დაახლოებით 3 წელი მუშაობდა მაკედონიის მთავრობა იმისთვის რომ ამ ყველაფერ კითხვაზე გაეცა პასუხი და შემდგომ ეს მიეწოდებინა ეს არის რამოდენიმე ტომი ევროკავშირისთვის. აქ არც დაუწყიათ ესე გამო ჩვენთან არ დაუწყიათ, ჩვენთან არ დაგვიწყია, იმიტომ რომ როგორც ვიცით, როგორც გითხარით, ამას აკეთებს კანდიდატი ქვეყანა და საქართველოს გაწევრიანების წევრობის პერსპექტივაც კი არ გააჩნია ამ ეტაპზე ოფიციალურად. აქედან გამომდინარე ამ კუთხით რაიმე ასე ვთქვათ, ნაბიჯები ნამდვილად არ გადადგმულა. უბრალოდ ეს არის რაღაცა წინსწრებად, რაღაც საკითხის დაძვრა, რომ ჩვენ დავიწყოთ ეს სკრინინგის თემა, სანამ გავხდებით, სანამ მოგვცემენ ევროპულ პერსპექტივას. ну ძალიან მაღალ დონის შემთხვევაში ამას შეიძლება თვითონ პრემიერ-მინისტრი ვინც გინდა იყოს ის კურირებდეს, ის წარმართავდეს ამ. ეს არის როგორც წესი, აქ არის პრემიერ-მინისტრის ქვეშ არის
ოფისი, ანუ რაღაცა სახელმწიფო მინისტრი შეიძლება ესე დავარქვათ. ეს არის დასავლეთ ბალკანეთის გამოცდილება, რომელსაც ევალება, ან არის იუსტიციის მინისტრი, თუ დასავლეთ ბალკანეთს ავიღებთ, რომელიც ხელმძღვანელობს ამ სამუშაო პროცესს, ჯგუფი დგება, რომელიც შედიან სხვადასხვა უწყებების წარმომადგენლები, როგორც სწორად ვზადეთ, ეს არ არის მარტო ერთ სამინისტროს პრეროგატივა და ამ ჯგუფს ხელმძღვანელობს რომელიმე მინისტრი, მაგალითად ზოგიერთ ქვეყანაში ეს არის იუსტიციის მინისტრი, ზოგიერთ ქვეყანაში ეს არის პრემიერ-მინისტრის აპარატის ქვეშ შესაბამისი კადრი გამოიყოფა, რომელიც უძღვება ამ პროცესს. ანუ ეს საკმაოდ ისეთია, შრომატევადი საკითხია მე მინდა ვთქვა. მე მესმის მოქალაქეებისთვის, რომელთაც სხვა პრობლემები აწუხებთ და საკითხები დაკავშირებული კანონმდებლობის ჰარმონიზაციასთან ნამდვილად არ განეკუთვნება პრიორიტეტებს. შეიძლება მათთვის ინფორმაციის მიწოდება არაკეთილ სინდისიერადაც. გულისხმობ რას? რომ აი ეს ჩვენი მთელი ეს კანონმდებლობის ჰარმონიზება და შესაბამება უბრალოდ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვიღებთ სხვის კანონებს, გადმოვწერთ, გადმოვთარგმნით და მე ვიტყვით, რომ ეს არის ქართული კანონი. ხო, რაც კიდევ ერთი არის წარმატებული ნაბიჯი იქნება ანტიევროპული, ანტიდასავლური რიტორიკის საქართველოში არ ჭირს მომსახურება. ჭარბად არის. უამრავი არხი ტრანსლირებს აი ამ ტიპის მიდგომებსა და ღირებულებებს დღეს ჩვენ ქვეყანაში. ამიტომაც მოდი ვთქვათ ეს ჰარმონიზება რას ნიშნავს? ეს მართლა ხო არ ნიშნავს იმას, რომ შენ აიღო შეხედო ევროპის კავშირის წევრი ქვეყნების კანონმდებლობას და აიღო რომელიმე ქვეყნის სულ ერთია და როგორც ახლა გადმოკოპირო, ანუ სუსტი ასლი ქართულ ენაზე არსებული შექმნა თუ ხო აჰა, აი ეს არის ჩემი კანონი ჰარმონიზებული ევროკავშირის კანონმდებლობასთან. ეს რა რიგის მუშაობას გულისხმობს? ეს გულისხმობს პირველ რიგში იმას, რომ ჩვენ თუ გვაქვს ამ სფეროში, ანუ როგორც წესი არსებობს ეს ყბადაღებული ევროპული სტანდარტი, ხო, რომელზედაც არაერთ გზის და არაერთხელ თქმულა, რომ რაღაცა ეს არის რა სტანდარტი არის ევროპაში და ყველა ამბობთ, რომ აი ესეთი სტანდარტი არსებობს ევროპაში. აი იმისთვის რომ ანუ სკრინინგი არის ზუსტად ის რომ დაგანახოს რომ აი აქ არის ესეთი სტანდარტი, რაღაცა სფეროები არის ევროკავშირში, სადაც არსებობს ერთიანი კანონმდებლობა. მაგალითად სურსათის უვნებლობის კუთხით თუ ავიღებთ კანონმდებლობას, იქ არის რომ აი როგორი უნდა იყოს, არ ვიცი, რაღაც სურსათის უვნებლობის კუთხით როგორი უნდა იყოს სურსათი, რომ დაშვებული იყოს ევროკავშირის ბაზარზე. მაგრამ არსებობს საკითხები, სადაც ქვეყნები თვითონ წვეტენ როგორი იყოს თავიანთი კანონმდებლობა. აი ისევ და ისევ ეს ყბადაღებული ერთი და იგივე სქესის ადამიანების ქორწინებასთან დაკავშირებით, ხო? ამ კუთხით არ არსებობს ევროკავშირის ერთიანი стандартი, ამას წვეთს უშუალოდ ესა თუ ის ქვეყანა უნდა ამას დააკანონებს, იმის მიხედვით როგორია მდგომარეობაც არის ქვეყანაში და როგორც თulis საჭიროდ ხელისუფლება და მოსახლეობა უნდა ამას არ დააკანონებს. აქედან გამომდინარე, ვალდებულება არ არის. ვალდებულება არ არის ნამდვილად. ანუ ამაზე ერთიანი ევროპული სტანდარტი არ არსებობს. თუმცა არსებობს საკითხები, რაზეც, რა ვიცი, ჰაერის ხარისხთან დაკავშირებით, ხო? არსებობს სტანდარტი, რომელიც არის ეგრეთ წოდებული ევროპული სტანდარტი. მაგალითად არსებობს სტანდარტი, რომელიც ითვალისწინებს ბენზინში ტყვის შემცველობას რამდენი უნდა იყოს. ეს არის ესეთ საკითხები, რომლებიც მე ვფიქრობ და დიდწილად არ არის ის, რაც ჩვენთვის უნდა იყოს ცუდი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ შევალთ და ნახავთ ჩვენ მაგალითად აი AA.G-ზე რაზეც არის ლაპარაკი, ხო, მე არ მგონია, რომ აქ არის ყველაფერი გამჭვირვალედ და ნათლად, მე არ მგონია, რომ ეს იყოს ის, რაც ამათ შეიძლება საფრთხე შეგვიქმნას უფრო პირიქით. აი მაგალითად არ ვიცი, მან არის ერთი საკითხი, რომელიც უკავშირდება მატარებლის სარკინიგზო ბაქნების ადაპტირება შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. თქვათ, ანუ როგორი უნდა იყოს კომპენსაცია, როდესაც სარკინიგზო ტრანსპორტი დააგვიანებს დანიშნულების ადგილზე ჩასვლას მგზავრებისთვის და ასე შემდეგ. ტრანსპორტი ცალკე თავია და კიდევ არის ცალკე კი. ნამდვილად. ხო და აქედან გამომდინარე, ანუ მე ვფიქრობ აქ პრობლემა არის ალბათ ჩვენ თავსაც ვადანაშაულებთ მე ანუ იმ ხალხს, ვინც ევროინტეგრაციაზე მუშაობს, რომ ალბათ ვერ ვლაპარაკობთ გასაგებიანით და ზუსტად ვერ ვაწვდით ინფორმაციას მოსახლეობას და ეს შესაბამისად უკვე ძალიან კარგ ნიადაგს აჩენს ანტიევროპული პროპაგანდისტვის, რომ მიაწოდონ ისეთი ინფორმაცია მოსახლეობას, საქართველოს მოსახლეობას, როგორც რეალურად არასწორია და რომელიც უნდათ მათ რომ მიაწოდოს. თუმცა ევროპის პოლიტიკის ენა ეგ არის, საერთოდ სამწუხაროდ. ხო, ბიუროკრატიული ენა ჭარბობს კი. ხო, ისე თუ კარგად დავუგდებ ხურს, გავგებარი არაფერია. უბრალოდ ეს არ არის პოპულისტური, ეს არ არის ისეთი ცხადი, როგორც ცხადით შეიძლება იყოს სიცრუე. ნო, სიმართლე უფრო რთულია ხოლმე. ხუილზე და მას ჭირდება დაკვირვებული აღქმა.
კარგი, მადლობა თქვენ საუბრიდან. მე ვფიქრობ დაკვირვებული მსმენელი პროგრამის ისეთ შეიტყობდაც პირდაპირ არ გითხოვთ, ჩემი განცდა ესეთია, თუ თქვენ არაფერს არ მოგაწერთ. ასე რომ მადლობა თქვენ ჩვენთვის სტუმრისთვის. ვანო ჩხიკვაძე იყო პიკის საათში დღეს ჩვენთან. ვანო ჩხიკვაძე გახლავთ ფონდ საზოგადოება საქართველოს ევროინტეგრაციის პროგრამის მენეჯერი და ჩვენ ვაპარაკობთ იმაზე, რის გაკეთებას აპირებს საქართველოს ხელისუფლება ევროინტეგრაციის მხრივ, რა ტემპით მუშაობს ის ამაზე და ასევე მოვნიშნეთ ის სფეროები, სადაც მოსაოდნელია რომ საქართველოს ხელისუფლება და აქ არ იგულისხმება მარტო მინისტრთა კაბინეტი, ხო, იგულისხმებიან საშუალო რანგის და დაბალი რანგის ჩინოვნიკები, რომელთაც თითქმის ყველას თავის წილი სამუშაო ექნება აქ. უნდა მუშაობდნენ ამ ქვეყნის ევროპასთან დასაახლოებლად. მადლობა თქვენთინა სამბოძახმის რეჟისორი ნინო რამიშვილი, პროდიუსერი დავით პაიჭაძე, წამყვანი დღევანდელი გადაცემის. ხვალამდე დაგემშვიდობებით. ნახვამდის. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.